da ჩვენ გუბრუნდებით პარლამენტს, სადაც სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა შინაგან საქმეთა მინისტრის ვახტანგ გომელაურის მოხსენება. თათია წოწონავა შემოგვერთდება ახლა პირდაპირ ეთერში და გვერდყვის რა შედეგით დასრულდა მოსმენა. Როგორც გითხარით, რამდენიმე წუთის წინ ჩვენ ველოდებოდით, რომ ვახტანგ გომელაური გაჩერდებოდა მედიასთან და უპასუხებდა კითხვებს, რომელიც არსებობს საზოგადოებაში. Განსაკუთრებით აქტუალური არის ის თემა, რომელიც თავარ მარხმა ექსკლუზიურად მოიპოვა და ჩვენ გვინდოდა გვეკითხა ვახტანგ გომელაურისთვის სერგეი ლავროვის სანქცირებული შვილის საქართველოში ყოფნასთან დაკავშირებით, თუმცა გომელაური არ დადგა მედიასთან და ამის შემდეგ ჩვენ მაინც ვეცადეთ, რომ გავსაუბრებოდით შინაგან საქმეთა მინისტრს და დაგვესო ამისთვის ამ საკითხთან დაკავშირებით კითხვები, თუმცა ვახტანგ გომელაურმა ისე დატოვა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია, რომ მას არ უპასუხია დასმული კითხვებისთვის. Შემდეგ ვეცადეთ, რომ მის მოადგილესთან, ბატონ დარახვალიძესთან გვეკითხა ამ ვიზიტთან დაკავშირებით, სანქცირებული ქალიშვილის ვიზიტთან დაკავშირებით, თუმცა მანაც ასევე გვიპასუხა ის, რომ მას არ აქვს ამ ვიზიტთან დაკავშირებით ინფორმაცია. ასევე მართველი გუნდის დეპუტატებთანაც ვეცადეთ ინფორმაციის გადამოწმებას, თუმცა ირკვევა ის, რომ ქართულ ოცნებაში არავინ არ იცის იმის შესახებ, რომ საქართველოში სერგეი ლავროვის სანქცირებული ქალიშვილი იმყოფება. Ბატონო ვახტანგ, სერგეი ლავროვის სანქცირებული შვილი არის საქართველოში და როგორ შემო? ლავროვის შვილები როგორ აღმოჩნდნენ საქართველოს ტერიტორიაზე? ეკატერინა ლავროვა კახეთში იმყოფება და იხდის ქორწილს. აი, მეაკითხეთ რა ხეთ და გააშუქეთ. პრობლემა არის ეს თუ არა? როგორ აღმოჩნდა საქართველოს ტერიტორიაზე? ვინ? სერგეი ლავროვის ჯესტი არ მაქვს არანაირი დამადასტურებელი ფაქტი. Mă rehoiți tot cu ei, am gera, cu ei, ca... Referent, suerga, va gata, va ahla, momi smet, ca așuchet, tu îmi mai impopeba. Adam e nomă să-ți ocupați, nu, da, nu ne-au zdar ugăuli, tot, nu ți-a dezinformația ta, mere, vi mă cumedă, ca nu-i da, nu. Sergei Lavrovi, sunt ce-i răbuli, șulic, ahăci. Წარმოდგენა არ მაქვს, ინფორმაცია არ მაქვს. ეს არის თუ არა სანქციების დაცვა? წარმოდგენა არ მაქვს ინფორმაციას რაღაცას ავრცელებთ, რომელზეც არ მაქვს ინფორმაცია, შესაბამისად კითხეთ შესაბამის უცხებებს და გამართებას მოხდეთ. გადაამოწმეთ, ბატონო ისრაელიდან. არ წარმოდგენა. ინფორმაცია ან საერთოდ გუშვებთ თუ არა, რომ სანქციებული პირები შეიძლება ჩვენთან აღმოჩნდეს? არ ვიცი, პირველად მესმის თქვენგან ეს ამბავი და კითხეთ ამერიკის მიერ არის სანქციები? კითხეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს, პირველად მესმის. როგორ აღმოჩნდნენ? არ ვიცი, საერთოდ აღმოჩნდნენ თუ არა? დასაშვებია ამერიკის მიერ არის სანქცირებული, გეცოდით. ლავროვი ძალიან კარგად ვიცი, რის ქვეშაც არის, მაგრამ მისი შვილების თვილში თუ საქართველოს ყოფის შესახებ არ მაქვს. სერგეი ლავროვის სანქცირებული შვილი, როგორ აღმოჩნდა საქართველოში სერგეი ლავროვის სანქცირებული შვილი? ბატონო ვახტანგ, კითხვით. Sergei Lavrovis sancționabil și vili, rog, aghmocina, ce este teritoriul? Sergei Lavrovis sancționabil și vili, არ მაქვს მე სამწუხაროდ ინფორმაცია, ეხა დასრულდა პარლამენტის ქვემო, იქ ვიყავით ერთხელ და არ მაქვს ინფორმაცია. ან ისინი არიან სანქციებია, რომ ამერიკის დასაქციებული პირები. არის, არ მაქვს ინფორმაცია და ეხა ყოველ ინფორმაციას ხარმობთ. საქართველოს უშვებს ასეთ პირებს ქვეყანაში. საქართველოს ყველა პირს აკონტროლებს, ვიზეც არის შესაბამისი ინფორმაცია, როგორც არაერთხელ გამგვიმართა, ხდება ამ ხალხის ფილტრაცია საზღვარზე და ეხა ამ კონკრეტულ შემთხვევაში არ მაქვს ინფორმაცია, დავაზუსტებ და დაგიბრუნდებ. საქართველოში აშასე ქართულ ოცნებაში ან არიციან ან არსურთ რომ გაასაჯაროვონ გასაიდუმლოებული ვიზიტის შესახებ დეტალები და ის რასაც მალავს მართველი პარტია გარკვია მთავარ მარხმა ექსკლუზიურად ჩვენი არქისთვის ხდება ცნობილი რომ ეკატერინა ლავროვა სერგეი ლავროვის სანქცირებული შვილი უკვე ორი დღეა საქართველოში იმყოფება და ის ხვალ ყვარელში კახეთში საზეიმო ღონისძიებაში ნათესავის ქორწილში იქნება